ახლა ამასობაში ეს ბანდა ცუდ ხასიათზე ისედაც იყო, ხო, არა მაჟორულ განწყობაზე. იმიტომ რომ რატო იყო? იმიტომ რომ ხვდება რომ აბსოლუტურად გარიყულია საზოგადოების. მაგრამ გარიყო, ხო, მათ შორის იმიტომ იყო, რაც გუშინ მოხდა თბილისი Open Air-ზე. გუშინ და გუშინწინ. ხო? ეს არის მათთვის შოკის მომგვრელი. იმიტომ რომ აი თვითნანი გავიგე რომ პაატა ბურჭულაძე პოლიტიკოსი არის მატეული გაგებით და ნუ ალბათ არის კიდეც პოლიტიკოსი იდენტობაც გარკვეულწილად შეიძინა პაატა ბურჭულაძემ მსოფლიო ბანმა, ესე რომ ვამბობთ, ხო? მაგრამ აი ნანი ბრეგვაძეს ეს პოლიტიკური იდენტობა არ ჰქონია და ნანი ბრეგვაძეც კი იდგა იქ, სადაც თავისუფლებაა. ამიტომ თქვი წინა ბლოგში თუ წინის წინაშე მგონი რომ უზარმაზარ აი ვინ წარმოიდგენდა რომ იქ იმ ფესტივალზე რომელზეც მღეროდა არ ვიცი იან გილანი ამ რაღაც 10 წლის წინ პირობითად ხო არ მახსოვს ეხლა როდის იყო Deep Purple ჩამოსული სტადიონზე იყო თბილისის დინამო არენაზე. ახლა 10 წლის თავზე დგას ნანი ბრეგვაძე. არა იმიტომ კი არა რომ ნანი ბრეგვაძე განსხვავებული ჟანრია უბრალოდ განსხვავებული მიდგომა ის როკია კალტი ნანი პატივისცემას ვუდასტურებ კიდევ ერთხელ. და ესენი არიან შოკში მეთქი, აკ იქ გითხარით კიდეც მერაბ სეფრაშვილს იტყვიან რაღაცას, პაატა ბურჭულაძეს იტყვიან რაღაც, გიორგი უშიკიშვილი ოხრაც უდიან, არ ვიცი რა ან როგორ იტყვიან, მაგრამ აი ნანიზე ვერავინ, აი მათივე ბაბლის ეგრეთ წოდებული ინტელექტუალები, რომელთა დასახელებაც ასევე რასაკვირველია შემიძლია უბრალოდ მართლა არ ღირს ახლა ესე მეწვრილმანეობა. ხო, ისინიც კი შოკში არიან. ნანი ბრეგვაძემ თქვა, ალბათ ყველაზე უფრო ამ მსოფლიო მოვლილმა და მოსკოვ მოვლილმა თუ გნებავთ ესე ვიტყვი, ქალმა 90 წლის ხდება თურმე არც თუ შორეულ მომავალ, ანუ რამდენიმე წელიწადში. ხო, ნანი ბრეგვაძემ თქვა, ჩემი მოსაზრებით და ეს უაღრესად დასაფასებელია, ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვა მის კარიერაში, მის ცხოვრებაში. სხვებმაც რასაკვირველია, ბატონ პაატამ, ქალბატონ გიული, მერაბ სეფრაშვილმა, სხვებმა და სხვებმა, შვილებმა და ასე შემდეგ, ბოდიშს ვიხდი ამასობაში. აი ვინ მირეკავს, ნახე რა გაუთიშავ თქვენ იცნებართვით, აი აჩიკო ჩანს, აჩიკო მირეკავს გულედანი, ნახეთ, უგუღმა წაიკითხეთ, ხო? უპასუხებ თქვენი ნებართვით. აჩი, ისა ვიდეო ბლოგზე ვარ და დაგირეკავ. აუ, ვიდეო ბლოგზე ვარ და დაგირეკავ ორ წუთში. შენ გენაცვალე. კარგი. კაი, შემოგევლე. მართლა გენიალურმა კაცმა დამირეკა. გარდა იმისა, რომ ჩემი მეგობარია და ეხა უკვე დიანა ხო ვახსენე და ისა აჩიკო ჩემი მეგობარია 25 27 წელიწადია ხო 35 წელი 16 წელიწადი. მაკაცები ვართ. ხო, ქალ ნანის ამბობ.